საღამოშტობის საქართველო ვინაიდან ხაროზებით იყო ლაივი ჩანაწერი დღეს აქ სტატთან მინდა რომ მოკლე შინაარსი გითხრათ რადგან ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი შეხვედრა გამოვიდა ფაქტიურად ირიბად დაადასტურეს ის ინფორმაცია რაც რეალურად ესეა და მინდა მოკლედ გითხრათ რა ხდებოდა იმ შეხვედრაზე ანუ პირველ რიგში მინდა თქვა რომ საქსტატი საერთოდ საქსტატი უბრალოდ აკეთებს ასე ვთქვათ სტატისტიკას ანუ ისინი დამნაშავეები ასე ვთქვათ პირიქით ისინი ცდილობენ რომ ამ საშინელ ეკონომიკურ მდგომარეობიდან რაც საქართველოში არის და რაც მთავრობის ბრალია რეალურად როგორღაც გააბრაუნ და შეინარჩუნონ რაც შეუძლიათ და ანუ მე არ ვადანაშაულებ მაგათ უბრალოდ მაინც მინდა რეალობაზე ვისაუბროთ ეს არის შემდეგი რომ პირველი ძალიან მარტივ ენაზე ვსაუბრობ პირველი როდესაც ქვეყანას აქვს ზრდა ეკონომიკური როდესაც ქვეყანას აქვს ზრდა შიდა პროდუქტის და სტაბილურად მიდის ეს არის საერთაშორისო სტანდარტით რომ ეს ქვეყანა არის კარგი ინვესტიციისთვის ამიტომ ამას ინარჩუნებენ უბრალოდ ჩვენ რაზეც ქონდა საუბარი ის არის რომ რეალობა არის სრულებით სხვა და ეს როდესღაც გასკდება ეს არის ბუშტი როდესაც გასკდება მე ვარაუდობ 2 წელს ვერ გაკაჩავს გააჩნია ვინ იქნება მთავრობაში რატომ გასკდება იმიტომ რომ არასწორი ინფორმაცია არის ანუ გაზვიადებული ინფორმაცია არის სტატისტიკურად მიღებული მაგალითად იმის შესახებ რომ თურმე 18000 კომპანიას იღებენ ირჩევენ რატომ 18000 კომპანიას რომ გაიგონ საშუალო ხელფასი საქართველოში ანუ საშუალო ხელფასი არის 1200 ლარი მაგათი ინფორმაციით, მაგრამ თქვენ ხო ხვდებით რომ 1200 ლარი არის ძალიან გაბერილი მინიმუმ 50%-ით, მინიმუმ 50%. შესაბამისად, ამას იმიტომ აკეთებენ რომ ხელოვნურად გაზარდონ შიდა პროდუქტის ოდენობა, ხელოვნურად გაზარდონ ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი გარკვეულწილად და ხელოვნურად იყოს ეს ყველაფერი და ამან გაზარდოს მერე უკვე ირიბად ეს პირდაპირ დაკავშირებული ყველაფერი მიდის ლართან საბოლოო ჯამში და ლარის ინფლაციასთან. და გაზარდონ ასე ვთქვათ ინვესტიციების შემოდინება, რაც ავტომატურად ნიშნავს ლარის უფრო მეტ მოთხოვნას, გაზრდას და შესაბამისად ლარის გამყარებას. რატო საუბრობ ამაზე? იმიტომ რომ ეს როდესღაც ჩამოიშლება. როდესღაც ვიღაც მოკიდებს ამას ხელს და იტყვის რომ საქართველოში არ არის 1200 ლარი და საქართველოში 600 ლარი თქვა საშუალო ხელფასი ან 500 ლარი საშუალო ხელფასი ან 800 ლარი. ამას მოყვება კოლაფსი უბრალოდ. მეორე საკითხი რაც ვისაუბრეთ ეს იყო თუთა შიდა პროდუქტის ხელოვნური ზრდა აი მარტივ რაღაცას გეტყვით რაღაცის ზრდა ნიშნავს ლოგიკურად რაღაც შემოსავლის ქონას პირველი კითხვა მე რაც დაუსვი სტატისტიკის დეპარტამენტის წარმომადგენელს რომ როგორ ახსნით იმას რომ თქვენდებთ 5%-იან ყოველწლიურ ზრდას ანუ ბოლო 10 წლის განმავლობაში წესით 50% გაიზარდა ეკონომიკა და ჩვენ ამას ვგრძნობთ 50 ჯერ უარესად აი როგორ ხსნით ამას და ისინი ამბობენ რომ ეს რაღაც ევროპული სტანდარტით ხდება ამის და რაში გვაინტერესებს ევროპული სტანდარტით ჩვენ ხო ამას ვერ გგზნობთ ანუ რატო გვატყუებთ ხო გასაგები ამას აკეთებთ ლარის და რაღაც აი იმის შენიღბვის გამო მაგრამ ჩვენ ხო არ გვინდა ჩვენ ხო აღარ გვინდა ეს ფასადები და ფასადური ქმედებები ხო და მარტივად გიხსნით იმას რომ არსებობს შიდა პროდუქტის რეალური მაჩვენებელი და არსებობს უბრალოდ სტანდარტული მაჩვენებელი. რეალური რას ნიშნავს? რეალურში გათვალისწინებულია ის ინფლაციაც, რაც მაგალითად ლარს ქონდა 2019 წელს, ანუ 18% ქონდა ლარს ინფლაცია. და 2019 წელს ისინი დებენ შედეგს, რომ 5%-იანი ზრდა ქონდა შიდა პროდუქტის მიმართულებით, ანუ ეკონომიკის ზრდასთან ერთად. ეს ხო აბსურდია, ანუ ჩვენ გაგვიუფასურდა ყველაფერი და ჩვენ უფრო გავღარიბდით და ჩვენ გვიდებენ ზრდას ხო? რო შევაჯამოთ, რატომ მომიწია ამ თემაზე საუბარი და ზოგადად შეხვედრა? რომ თქვენ მიგახვედროთ, რომ ჩვენ ვცხოვრობთ ვირტუალურ სამყაროში, ანუ ვირტუალურ ციფრებს სვავენ იმისთვის, მაგრამ როდემ იმისთვის რომ ხელოვნურად იყოს შენარჩუნებული ეკონომიკა ვითომ ყვავის და მიდის წინ და ლარის კურსი როგორღაც მაქსიმალურად შეინარჩუნა, მაგრამ ეს როდესღაც ჩამოიშლება და ეს შეიძლება იყოს 3 თვის შემდეგ, შეიძლება იყოს 1 წლის შემდეგ. მე ვარაუდობ რომ 2 წელს არ გასტანს ეგ მაქსიმუმ. ამიტომ მინდა რომ რეალობა დაგანახოთ, ფარდაავხადოთ ამ ყველაფერს და ჩვენ მოახერხოთ
ერთადერთი გამოსავალი, სწორედ პირდაპირ გეუბნებით, რომ ეს არის ერთადერთი გამოსავალი. ჩვენი პოლიტიკური ძალა არის ერთადერთი გამოსავალი ამ პრობლემის გადაჭრისკენ. როგორ? ძალიან მარტივად. ვქმნით ყველაზე საუკეთესო საგაზაფხულო სისტემას მსოფლიოში, როგორც დუბაიმ გააკეთა. ოღონდ ვაუმჯობესებთ დუბაის მოდელს, იქ ძალიან ბევრი ხარვაზე იყო და ეგრევე ვიზიდავთ მილიარდობით ინვესტიციას. ანუ ჩვენგან არაფერი არ მიდის იმ კომპანიების მხრიდან, რომელიც არასოდეს საქართველოსკენ არ გამოიხედებოდა. ეხლა უკვე დიდი კორპორაციები გამოიხედებიან და მათთვის მნიშვნელოვანი არის ეს ეგრეთ წოდებული 64 საგაზაფხულო სისტემის ქვეყნები. და ისინი უბრალოდ იურიდიულ ფილიას აფორმებენ აქ და ჩვენთან უზარმაზარი თანხები შემოდის არაფრისგან ფაქტიურად. მეორე საკითხი არის თუნდაც სოფლის მეურნეობა. და ძალიან ბევრი საკითხები გვაქვს, თქვენ შეგიძლიათ ჩვენს ვებგვერდზე ნახოთ. სოფლის მეურნეობა საქართველოში ყველა დამეთანხმებით, რომ ანუ უნდა ყვაოდეს და უნდა იყოს ძალიან მაგარი, როგორც კომუნისტების დროს იყო, მაგრამ ჩემი ყვებოდა ნახევარზე მეტ SNG-ს ქვეყნებს ვამარაგებდით, ხო? და იქ რაღაც ექსპერტები იძახიან, რაღაც შეუძლებელია, გაწყობა და ასე შემდეგ, ხო? მარტივ რაღაცას გეტყვით. ტურიზმიდან შემოსავალი ჩვენ გვაქვს რამდენი მილიარდი. ამ რამდენი მილიარდიდან თუ არ ვწდები 6 მილიარდია. აქედან დაახლოებით 70% გადის ზღვარით. რატომ? იმიტომ რომ ნახევარზე მეც ადამიანი ხარჯავს კვებაში. შესაბამისად, ეს კვება ვიკვებებით 80% შემოტანილი პროდუქციით. ანუ ეს თურქეთი იქნება თუ ჩინეთი იქნება თუ სხვა ქვეყნები. ანუ ფაქტიურად ჩვენსავე შემოსავალს, რომელიც თქვა ვქმნით სიმწრით ვქმნით და ვაღწევთ 6 მილიონს ტურისტს თუ ასე შემდეგ, ჩვენივე თვალთა ხელს შუა გვაცლიან იმპულს თქვა თურქეთი, ჩინეთი და სხვა ქვეყნები. ანუ ეს უნდა დარჩეს საქართველოში ეს მოგებაც, ხო? ამას გიხსნით აი ძალიან ასე ვთქვათ ელემენტარულ დონეზე და წარმოიდგინეთ რას ნიშნავს ზოგადად სოფლის მეურნეობის განვითარება ზოგადად ქვეყნისთვის, ხო? მინიმუმ ყველა პროდუქტი გაიაფთება აბსოლუტურად და დაეცემა როგორც ვთქვათ ბელორუსიაშია, ხო? ბელორუსია არის 45 ადგილზე შიდა პროდუქტის მოხმარებით, რომელსაც ახლა ლუკაშენკოს გამოუცხადებს მთელი აქციები, ხო? ჩვენ ვართ 118 ადგილზე ხალხო, ანუ 118 ადგილზე ვართ შიდა პროდუქტის მოხმარებით, გაგვასწრო 5-მა თუ 6-მა აფრიკის ქვეყნებმა, კონგომ, ნიგერიამ და ასე შემდეგ. ამიტომ გამოსავალი არის ძალიან მარტივი. ნომერ პირველი, ეს არის სუფთა ხალხის მოსვლა პოლიტიკაში, რომელიც მინიმუმ 4 მილიარდ დოლარს ამოათავისუფლებს ამ კორუფციული სქემებით, რომელიც ყოველწლიურად იკარგება და ეს ჩვენი გამოცდილებაა და ყველა სამინისტროსთან დაშვება გვაქვს და ვიცით ეს შიგნით როგორ ხდება. ანუ რომც არაფერი არ გავაკეთოთ, 4 მილიარდი ლარი დატრიალდება ხალხში. ეს უკვე ავტომატურად პირველივე წელს გაამყარებს ლარს და ყველაფერს აბსოლუტურად შეცვლის. ამას თუ დაუმატეთ ჩვენ ის ეკონომიკური პროგრამა, რომელიც ჩვენ გვაქვს, ანუ ერთ-ერთი საუკეთესოა არა მარტო საქართველოში, მათ შორის საპენსიო ფონდის ჩათვლით. ეს არის გამოსავალი რეალურად და ეს არის გასაკეთებელი. და სხვა შორის ძალიან ლამაზად დაემთხვა ეს ჩვენმა ერთმა კომენტატორმა მოგწერა, ვინც კომენტი დაგვიწერა. ჩვენი ნომერი არის 30. ნუ ქართველებს ხშირად გვიყვას ხოლმე რაღაც ეს ვთქვათ ორიგინალურად მიბმა რაღაც სამ ციფრთან და ესე გამოვიდა რომ 2021 წელს ანუ არჩევნების შემდგომ წელს ჩვენ შეგვიძლია შევხვდეთ ძალიან მაგარ საქართველოს 30 წლის თავზე დამოუკიდებლობის გამოცხადებიდან. ძალიან სიმბოლური ემთხვევა, ან შეიძლება ჩვენ დავამთხვიეთ. აი ამ იდეოლოგიით უნდა წავიდეთ ხალხო, რომ ჩვენ გვჭირდება სუფთა ხალხი პირველ რიგში და დანარჩენი თავისით მოვა, რომც საერთოდ IQ არ გაგვაჩნდეს, ხო? ყველაფერი თავისით დაალაგდება. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, შემდეგ შეხვედრამდე.